ფილმი მეოთხე. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. 1918-1921 წლები. 1918 წლის 26 მაისს საქართველოს ეროვნულმა საბჭომ, რომელსაც სათავეში ნოე ჟორდანია ედგა, დღევანდელი ახალგაზრდობის სასახლის აივნიდან იქ თავშეყრილ უამრავ ხალხს გამოუცხადა, უამრავი ხალხის წინაშე გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. ნოე ჟორდანიამ ჯერ კიდევ ეროვნული საბჭოს სხდომაზე ჩამოაყალიბა ეგრეთ წოდებული საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი. დამოუკიდებლობის აქტი არ არის უბრალოდ ქაღალდზე დაბეჭდილი ინფორმაცია დამოუკიდებლობის შესახებ. ეს არის ერისული სამოძახილი, გათავისუფლდეს ბატონობისაგან. ამიტომ მის შესავალ ნაწილში უმეტესწილად ნათლად იკითხება ერის მაჯისცემა, თუ რამდენად ჯერა მას რომ იმსახურებს დამოუკიდებლობას, რომ ის მზადაა შემდეგში თავგან წირვის ფასად დადგეს მისი დაცვის სადარაჯოზე. ამგვარი დამოუკიდებლობის აქტის შესანიშნავი ნიმუშია ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაცია, სადაც პრეამბულაში ჩამოთვლილია ინგლისის ხელისუფლების მიერ ამერიკაში მცხოვრები საკუთარი მოქალაქეების მიმართ ჩადენილი უკანონობა, რის გამოც ამერიკელები თავს ვალდებულად თვლიან გამოაცხადონ დამოუკიდებლობა. სამწუხაროდ მსგავსი პათოსი აკლია საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. არ არის აღნიშნული რუსეთის მიერ საქართველოს ჩაგვრის ფაქტები, რუსეთის მიერ საქართველოს დაპყრობაც კი არ არის ნახსენები. ისე ჩანს, თითქოს ქართველებს კი არ სურთ დამოუკიდებლობა, არამედ საერთაშორისო ვითარება აიძულებთ იყვნენ დამოუკიდებლები. როგორც ჩანს, რუსეთის 17 წლიანმა კოლონიურმა რეჟიმმა თავისი დაღი დაასვა ერის ფსიქიკას. აგრესიული ჩრდილოელი მეზობლის მიმართ შიში ზედმეტი სიფრთხილისკენ უბიძგებდა ქართველებს. სამაგიეროდ დამოუკიდებლობის აქტის ძირითად ნაწილში მკაფიოდ იყო მითითებული ახალი ქვეყნის მშენებლობის დემოკრატიული ორიენტირები. ცხადდებოდა, რომ საქართველო ამერიდან იყო დემოკრატიული სახელმწიფო, ცხადდებოდა, რომ ის იყო მიმდინარე ომიანობაში, ანუ ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ მსოფლიო ომი გრძელდებოდა, მიმდინარე ომიანობაში ასე ეძახდნენ, დიდ ომიანობას ეძახდნენ ქართველები მაშინ მიმდინარე მსოფლიო ომს, ცხადდებოდა ნეიტრალურ სახელმწიფოდ და ის არცერთ დაჯგუფებას არ ემხრობოდა. და ცხადდებოდა, რომ ყველა მოქალაქე განურჩევლად სქესისა, ეროვნებისა, სარწმუნოებისა, კანონის წინაშე თანასწორი უნდა ყოფილიყო. მიუხედავად იმისა, რომ მენშევიკების პარტია თავის პროგრამაში ნაკლებად ეხებოდა ეროვნულ საკითხებს, დამოუკიდებელი ქვეყნის სათავეში მოსვლისთანავე იმავე მენშევიკურმა პარტიამ აქტიურად დაიწყო ეროვნული რეფორმების გატარება. ეროვნული მიმართულების რეფორმებად განეხილება ის რეფორმები, რომელსაც ეროვნული ინსტიტუტების აღდგენა ჰქონდა მიზნად. მაგალითად, განათლების მინისტრი მაშინ გახლდათ სოციალისტ ფედერალისტების წარმომადგენელი გიორგი ლასხიშვილი, რომლის მინისტრობის პერიოდშიც მოხდა ქართული სკოლის ნაციონალიზაცია. ანუ ესე იგი, სწავლება, რომელიც მთელი საუკუნის განმავლობაში მიმდინარეობდა ადრე რუსულ ენაზე და ქართული ენა დამცრობილი და გაძევებული იყო თითქმის ქართული სკოლიდან, სასწავლებლებიდან, ეხლა მთელი თავისი უფლებებით აღდგა და ყველა სასწავლებელში, როგორც საშუალო სკოლაში, ასევე ახალ დაარსებულ ქართულ უნივერსიტეტში და ქართულ სემინარიებსა თუ გიმნაზიებში ყველგან ქართულ ენაზე მიმდინარეობდა სწავლება. ასევე შეიქმნა ეროვნული არქივი. დაასტა რამდენიმე უმაღლესი სასწავლებელი, ახლა ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ერთადერთი არ იყო. დაასტა კონსერვატორია, ქართული კონსერვატორია. თეატრებში სპექტაკლების დიდი ნაწილი ქართულ ენოვანი გახდა. ეროვნული ენერგიის აფეთქება უწოდა ამ პროცესს გერონტი ქიქოძემ. ეროვნული ენერგიის აფეთქებაში გულისხმებოდა ის, რომ ამ სამ წელიწადში გაკეთდა იმდენი ეროვნული მიმართულების საქმე, რაც მთელი საუკუნის განმავლობაში არ გაკეთებულა. ქვეყნისთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა შრომის მინისტრის, ნოე ხომერიკის მეთაურობით გატარებულ აგრარულ რეფორმას. რუსეთიდან დაბრუნებული ბოლშევიკების წაქეზებით საქართველოში გლეხები აწყობდნენ აჯანყებებს. ისინი ითხოვდნენ მიწებს. საქართველოს ბედი ბეწვზე ეკიდა.
გაუქმდა მსხვილი მიწათმფლობელობა. 7 დესეტინიდან 15 დესეტინამდე შეიძლებოდა რომ ვინმე მფლობელი ყოფილიყო მესაკუთრე მიწის. 15 დესეტინაზე მეტის ფლობის უფლება ყველას დაეკარგა. 15 დესეტინა დაახლოებით 5-6 ჰექტარ მიწას უდრიდა. ამ წარმატებული რეფორმის შედეგად მსხვილ მიწათმფლობელებს ჩამოერთვათ დიდი რაოდენობით მიწები და გადაეცათ გლეხებს. აღმოსავლეთ საქართველოში 3-4 დესეტინა, ხოლო დასავლეთ საქართველოში კი მცირე მიწიანობის გამო 2.5 ან 3 დესეტინა იყო დაშვებული. გლეხებიც კმაყოფილები იყვნენ. მაშინდელი ქართველი გლეხი სრულიად დაკმაყოფილებული იყო აი ამ მიწის ფართობით და პირიქით, ესე იგი, უჭირდა კიდეც ამდენის მოვლაპატრონობა. ასე რომ აი ამ აგრარულმა რეფორმამ სავსებით დააკმაყოფილა ქართველი და რა თქმა უნდა არაქართველი გლეხობის სურვილი და ძველი ოცნება. რამდენი ხანია ქართველი და არაქართველი გლეხი საქართველოს ტერიტორიაზე ვინ ცხოვრობდა მიწის კერძო საკუთრებაზე ოცნებობდა. შესაბამისად შეწყდა გლეხთა აჯანყებებიც. საბედნიეროდ მიწათმფლობელებს არ გაუწევიათ წინააღმდეგობა. ჩანს ისინი აცნობიერებდნენ საგარეო საფრთხეს, რის გამოც ქვეყნის ინტერესები უფრო წინ დააყენეს ვიდრე პირადი. არანაკლებ საფრთხეს უქმნიდნენ საქართველოს მეზობელი აგრესიული ქვეყნები: წითელი თუ თეთრი რუსეთი, სომხეთი და ოსმალეთი. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც იდგა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ხელისუფლების წინაშე, ეს იყო ბრძოლა ტერიტორიული მთლიანობისთვის. 1028-ში არსებობდა საქართველოს პირველი რესპუბლიკა და აი ამ 1028-ის მანძილზე საქართველოს შეერაღებულ ძალებს ფაქტობრივად მუდმივად უხდებოდა ბრძოლა საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობისა და თავისუფლების დაცვისათვის. ოსმალეთთან 1918 წლის 4 ივნის ბათუმში დადებული ზავით საქართველოს აჭარის, ტაო-კლარჯეთისა და სამცხე-ჯავახეთის ოსმალეთისთვის დათმობის ხარჯზე დანარჩენი საქართველო გადაარჩინა დაპყრობას. ამასთან ერთად საქართველოში შემოვიდა გერმანიის ჯარი, რომელიც თითქოს და ჩვენი მფარველი უნდა ყოფილიყო, მაგრამ გვეპყრობოდა როგორც კოლონიას. პირველ მსოფლიო ომში დამარცხების გამო 1918 წლის ბოლოს თურქეთმა დააბრუნა ეს ტერიტორია, ხოლო გერმანიამ საქართველოდან ჯარები გაიყვანა. 1919 წლის იანვარში და თებერვალში ეს იყო ბრძოლა სამხრეთ საქართველოში ოსმალეთის მიერ ინსპირირებული აჯანყების წინააღმდეგ. ოსმალეთის მიერ სამცხე-ჯავახეთის დაკავების ეს მცდელობაც მარცხით დამთავრდა. ქართველებმა ბრძოლებით უკუაგდეს მტერი. 1918-1920 წლებში რუსეთში თეთრებსა და წითლებს შორის სამოქალაქო ომი მძვინვარებდა, მაგრამ ეს ხელს არ უშლიდათ მათ იმპერიული მიზნებისთვის ბრძოლაში. არც საბჭოთა რუსეთისთვის და არც თეთრგვარდიული რუსეთისთვის არ იყო მისაღები საქართველოს დამოუკიდებლობა. ამიტომ ისინი უშუალოდაც ებრძოდნენ ქართველებს. აფხაზებისა და სამაჩაბლოელი ოსების წახალისებით ცდილობდნენ ქვეყნისთვის ზიანის მიყენებას. 1918 წლის ზაფხულში ეს იყო სამხედრო მოქმედებები აფხაზეთში და სოჭის ოლქში, როდესაც ჩვენს წინააღმდეგ იბრძოდნენ ბოლშევიკები და თეთრგვარდიელები. საქართველოს სამხრეთ-აღმოსავლეთიდანაც შეექმნა პრობლემები. სომხეთი ლორეს რეგიონის დაკავებას ცდილობს. იმავე 1918 წლის ნოემბერ-დეკემბერში ეს იყო ბრძოლა უკვე სომხეთის წინააღმდეგ, რომელმაც გადაწყვიტა, რომ თავისი ტერიტორიული პრეტენზიები შეერაგებული გზით დააკმაყოფილებინა. ქართულმა არმიამ სომხეთის შეტევა მოიგერია, თუმცა ინგლისის ჩარევის შედეგად საქართველომ დაკარგა ლორეს ნაწილი. საბჭოთა რუსეთმა კიდევ ერთი წარუმატებელი შეიარაღებული თავდასხმა განახორციელა აზერბაიჯანის მხრიდან. 1920 წლის მაისში ეს არის ბრძოლა საბჭოთა მე-11 არმიის წინააღმდეგ, რომელმაც აზერბაიჯანის ოკუპაციის შემდგომ სცადა საქართველოში შემოჭრა. შემდეგ ამას მოყვა აჯანყება ასევე ბოლშევიკების მიერ ინსპირირებული შიდა ქართლში. ასე რომ, როგორც ხედავთ, საქართველოს შეერაღებულ ძალებს უწევდათ მუდმივად მზადყოფნაში ყოფნა და მუდმივად ბრძოლა. და ცხადია, ყოველივე ეს პრობლემას უქმნიდა საქართველოს ხელისუფლებასაც, იმიტომ რომ მუდმივად საჭირო იყო გარკვეული ღონისძიების გატარება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვისათვის. საქართველოს მთავრობის სასახელოდ შეიძლება ითქვას, რომ ამ პრობლემებს მან წარმატებით გაართვა თავი. ერთი მხრივ ხელსაყრელი საერთაშორისო სიტუაციის წყალობით, მეორე მხრივ კი საკუთარი ძალისხმევის შედეგად. საქართველომ თითქმის სრულად შეინარჩუნა ტერიტორიული მთლიანობა.
საქართველოსთვის ყველაზე მთავარი, ისევე როგორც სომხეთისა და აზერბაიჯანისათვის, იყო დამოუკიდებლობის დე იურე, ჯერ დე ფაქტო და მერე დე იურე აღიარება. ანუ შე რო გამოაცხადე დამოუკიდებლობა, ის სხვემაც უნდა აღიარონ, თორე ის დამოუკიდებლობა არ შეიძლება არა. ევროპის ქვეყნები, რა თქმა უნდა, მორალურად მხარს უჭერდნენ ამ სამივე რესპუბლიკას, მაგრამ ისინი ოფიციალურად, როგორც საქართველოს, ისე სომხეთისა და აზერბაიჯანის ცნობას ერიდებოდნენ, იმიტომ რომ ისინი უფრთხოდნენ რუსეთის გაღიზიანებას. 1919 წელს ვერსალის საზავო კონფერენციაზე პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებულმა ქვეყნებმა არ აღიარეს საქართველოს დამოუკიდებლობა. ევროპისთვის მთავარი იყო საკუთარი ინტერესები და არა თავისუფლებისათვის მებრძოლი პატარა საქართველო. მათთვის მიუღებელი იყო საბჭოთა რუსეთის არსებობა, რის გამოც ისინი მხარს უჭერდნენ თეთრგვარდიულ რუსეთს საბჭოთა რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში და შესაბამისად საქართველოსაც განიხილავდნენ თეთრგვარდიული რუსეთის განუყოფელ ნაწილად. მაგრამ როცა ევროპელები მიხვდნენ, რომ რუსეთის სამოქალაქო ომში საბჭოთა რუსეთმა გაიმარჯვა, მაშინ დაინტერესდნენ საქართველოთი. იგი ევროპას ჭირდებოდა საბჭოთა რუსეთთან დასაპირისპირებლად. ამით შეშინებული ევროპა 1920 წლის ჯერ დასაწყისია, მაგრამ ჯერ დე ფაქტო დამოუკიდებლობას ცნობს საქართველოსას. უკვე 1920 წლის დასაწყისში საბჭოთა არმიები, კერძოდ მე-11 არმია და კიდევ სხვა არმიები ამიერკავკასიის საზღვრებს მოადგნენ. ამ 1920 წლის დასაწყისში, აპრილში და უკვე დასასრულს ნოემბერს საბჭოთა არმიამ თითქმის უბრძოლველად დაეკავა აზერბაიჯანის რესპუბლიკა, დაამხო იქაური დემოკრატიული ხელისუფლება და გამოაცხადა ჯერ საბჭოთა აზერბაიჯანის ხელისუფლება და მერე საბჭოთა სომხეთის ხელისუფლება. ასე რომ მე-11 არმიის გამოისობით და ძალისმიერი მოქმედებებით, როგორც სომხეთში, ისევე აზერბაიჯანში გამოაცხადა საბჭოთა ხელისუფლება. ეს ფაქტიური დაპყრობა იყო საბჭოთა ხელისუფლების, საბჭოთა რუსეთის მიერ ორივე რესპუბლიკის დამხობა. ყველასათვის უკვე ნათელი იყო, რომ საბჭოთა რუსეთის მე-11 არმია კავკასიის დაპყრობით ტურნეს საქართველოშიც გააგრძელებდა. 1920 წლის 7 მაისის რუსეთ-საქართველოს ხელშეკრულებით რუსეთმა მართალიას ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა, მაგრამ ამავე დროს მოითხოვა საქართველოში კომუნისტური პარტიის ლეგალიზება. ეს ერთგვარი მინიშნება იყო, რომ რუსეთისთვის აღნიშნული ხელშეკრულება ფარატინა ქაღალდი იყო და რომ საქართველოს რუსეთი არ დატოვებდა ახალი სოციალისტური იმპერიის საზღვრებს გარეთ. საქართველოს ჰაერივით სჭირდებოდა მოკავშირე, ამიტომ ქართველი დიპლომატები აქტიურად ცდილობდნენ საქართველოს ერთა ლიგაში გაწევრიანებას. ერთა ლიგა, ეს იყო საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც შეიქმნა ამერიკის პრეზიდენტის უდრო ვილსონის ინიციატივით და დაახლოებით წააგავდა დღევანდელ გაერთიანებული ერების ორგანიზაციას. მას ჰქონდა თავისი წესდება, რომლის ერთ-ერთი მუხლის თანახმად ერთა ლიგა ვალდებული იყო დაეცვა თავისი წევრი ქვეყნები, მათ შორის შეერაღებული გზით. 1920 წლის ბოლოს გაიმართა ერთა ლიგის სხდომა, რომელზეც განიხილებოდა საქართველოს საკითხი, გაიმართა კენჭისყრა, მაგრამ საქართველომ ვერ დააგროვა სათანადო ხმების რაოდენობა და ერთა ლიგის წევრი ერთა ლიგაში გაწევრიანებისთვის და შესაბამისად საბჭოთა რუსეთის მოსალოდნელი აგრესიისაგან თავდასაცავად საქართველოს 16 ქვეყნის თანხმობა სჭირდებოდა, მაგრამ მხოლოდ 10 ხმა მიიღო. 4-წლიანი მსოფლიო, პირველი მსოფლიო ომის შემდეგ, საბჭოთა რუსეთთან სამოქალაქო ომში აქტიური მონაწილეობის შემდეგ, არაცერთ დიდ სახელმწიფოს აღარ უნდოდა ომი, ვერცერთი ამ დიდი სახელმწიფოს მოსახლეობა ვერ გაიგებდა, რა საჭირო იყო ჯარების გაგზავნა თქვათ კავკასიაში პატარა საქართველოს დასაცავად, და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისა, რომ საქართველო ერთა ლიგაში არ მიიღოს. თუმცა აუცილებლად ხაზი უნდა გაუშვათ, რომ მოკავშირეთა საბჭომ 1921 წლის იანვარში საქართველო იურდივლად აღიარა და დამოუკიდებელ სახელმწიფოდ. ეს იყო ძალიან დიდი მიღწევა, ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი და შეიძლება ითქვას, რომ ამან
ალბათ გარკვეულწილად ოკუპაციაც დააჩქარა, იმიტომ საბჭოთა რუსეთმა დაინახა, რომ დღეს უკვე აღიარეს საქართველო იურიდიულად გამარჯვებულმა სახელმწიფოებმა, ხვალ შეიძლება კიდევ უფრო მეტად მხარი დაუჭირონ მას და აი შესაძლოა ამანაც კიდე აჩქარა ის პროცესი, რაც მე 1921 წლის თებერვალ მარტში მოხდა. პოტენციური მოკავშირის გარეშე დარჩენილი საქართველოს ხელისუფლება და მოსახლეობა ძიმე განსაცდელის წინაშე ხვდებოდა ახალ 1921 წელს.